მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკუფე ეკრიშვილი ვარ. თბილისში საპროტესტო აქციები გრძელდება, სადაც ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი მონაწილეობს. მათი მოთხოვნებია ნიკა მელიასა და გიორგი რურუას გათავისუფლება, ვადამდელი არჩევნების დანიშვნა. აი, ამ აქციაში ჩართულები არიან რეგიონიდანაც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. დღევანდელ გადაცემაში ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ და ამას შეაფასებს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი, დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გიორგი ანდღულაძე. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ იმით, რომ საპროტესტო აქციები გრძელდება, რასაც წინ უძღოდა ის, რომ გიორგი გახარია მოარი თქვა პრემიერ-მინისტრობაზე, დაინიშნა ახალი პრემიერი, პარლამენტმა და თანხმობა მისცა თქვათ ახალ მთავრობას და მეორე დღესვე დააკავეს ნიკა მელია, რამაც გამოიწვია ასე თქვათ ერთგვარი არეულობა ქვეყანაში. თქვენ როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი, როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? არის თუ არა ეს დესტაბილიზაციისა და ანტიდისკრიმინაციული, ბუდიში ანტიდემოკრატიული ქმედებები? ჩვენ ცოტათი გვიან ვიწყებთ ამ მოვლენების შეფასებას. იდეაში თუ ვსაუბრობთ რა მოგვიყვანა დღევანდელ დღემდე, ცოტათი ადრიდან უნდა დავიწყოთ აი ამ სიტუაციის ესე ვთქვათ შეფასება და განხილვა, თუნდაც ანალიზი, მაგრამ საკმაოდ ადრიდან, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ფაქტორია ჩართული. არ არის ეს დაუშვათ მხოლოდ თუნდაც ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის გამოძახილი, ხო, არ არის რაღაცა ერთი კონკრეტული მომენტი. პირველი თავი და თავი ამ პრობლემის არის ის, რომ დღემდე ჩვენს ქვეყანაში არ დაადგა საშველი სასამართლოს დამოუკიდებლობას და აი ამდენი წელიწადია დამოუკიდებლობის პერიოდში მუდმივად პრობლემა იყო სასამართლო, მუდმივად პრობლემა იყო ამ მოსამართლეების მიერ გამოტანილი განაჩენები და ეს იცის ყველა. მიციან ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, იცის დღევანდელმა ოპოზიციამ, რომელიც გარკვეული პერიოდის წინ ხელისუფლება იყო, იცის თვითონ ამ ხელისუფლებამაც, იციან ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და აი ამ შექმნილ სიტუაციაში უკვე კითხვის ნიშანები ჩდება აბსოლუტურად ყველაფერთან. ხო, კითხვის ნიშნები ჩდება იმღამეს მომხდარ მოვლენებთან და შემდგომში იმ გამოტანილ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რაც სასამართლომ გამოიტანა, კითხვები ჩდება ოპოზიციურ ლიდერებთან დაკავშირებით სასამართლოს მიერ გამოტანილ გადაწყვეტილებებზე და აი ამ კითხვებზე ზოგადად უნდა თუ არ უნდა პასუხის გაცემა ეკისრება ხელისუფლებას. ხელისუფლება ავალდებული აი ამ ყველა კითხვაზე გაცეს პასუხი. შესაბამისად, გამომდინარე იქიდან, რომ არ ხდება ამ კითხვებზე პასუხის გაცემა, არის მტკიცებითი ფორმით იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ყავს დამოუკიდებელი სასამართლო, პარალელურად ფაქტიურად გახარია ამბობს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი იმ პერიოდისათვის, ამბობს, რომ საუბარი ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაპატიმრებაზე იყო დახურულ შეხვედრაზე, დახურულ სახელისუფლებო შეხვედრაზე და აქ ისევ მიდის საუბარი იმაზე, რომ ეს არ არის რაღაცა პოლიტიკური ნაბიჯი და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კანონის აღსრულება და ესე შემდეგ. აი, ეს კიდე უფრო მეტ და დამატებით კითხვებს აჩენს და ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ალბათ ესე მკვეთრად კი არ უნდა ემოქმედა, პირველ რიგში ამაზე უნდა გაეცა პასუხი. ხლა ჩვენ რო ყავდეს ნორმალური კარგი სასამართლო, რომელსაც ექნება მაღალი ნდობა და რომლის გამოტანილ გადაწყვეტილებებსაც ფაქტიურად უნდა დაემორჩილოს წესი და კანონით დაწყებული ქვეყნის პირველი პირიდან დამთავრებული რიგითი მოქალაქით, ესე არ მოხდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ კანონიც შერჩევითია, კანონიც გადაწყვეტილებებიც, აი არაერთი გადაწყვეტილება გინახავთ, რომელიც სასამართლოს შერჩევითობას ხას უსვავს, ხო? აი ბევრი ყოფილა ხოლმე, როდესაც თუნდაც აქციაზე, როდესაც ადამიანები გამოხატავენ თავის
პროტესტს ან რაღაცა თავის მოსაზრებას დაკავებულ ადამიანებს უბრალოდ სიტყვისთვის და არაქმედებისთვის, ხო? რაღაცა გამოთქმული აზრისთვის აკავებენ და უშჯიან 2000 ლარიან გირაოს, ან შესაძლებელია დააკავონ 10-15 სუტკით და მეორე შემთხვევაში, როდესაც გარკვეული ინტერესთა ჯგუფები, ხელისუფლებასთან დაახლოებული ინტერესთა ჯგუფების ქვეშ მყოფი ადამიანები, ესე ვთქვათ, ჩადიან ფაქტიურად კანონდარღვევას და თუნდაც ფიზიკურად ეხებიან ხოლმე ადამიანებს, გინახიათ ესეთი გადაწყვეტილებები, როდესაც ასლარიანი ჯარიმებით გამოდიოდნენ ადამიანები, ხო? აი, აქედან მომდინარეობს, ან ჯარიმით არ იყავთ, ჯარიმა არ განისაზღვრებოდათ საერთოდ. ხო, ნუ სხვადასხვა შემთხვევებია, მე ასლარიანი ჯარიმა ვთქვი, ის მაღალი, ესე ვთქვათ, საჯელი. მაქსიმუმია, ხო? ხო, მაღალი საჯელი, რომელსაც უჯდიდნენ ხოლმე. ამიტომ არის, რომ ნდობა სასამართლოს მიმართ არის დაბალი და ადამიანები უჩდებათ, არა მარტო აქ მცხოვრებ ადამიანებს, არამედ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში, ესე ვთქვათ, მოღვაწე პოლიტიკურ პირებს, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომ საქართველოში სამწუხაროდ არის შერჩევითი სამართალი, საქართველოში სამწუხაროდ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და ეს ყველაფერი უკვე ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს და ეს კითხვის ნიშნები ავტომატურად ვრცელდება განსაკუთრებით ისეთ ადამიანებზე, ჩვეულებრივ ადამიანებზეც, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით პოლიტიკოსებზე. კი ბატონო, ვისაუბრეთ სასამართლოზე, როგორია სამართალდამცავი უწყებების ზეკმედებები, იმიტომ რომ 18 ფევრს, როდესაც გერგი გახარია გადადგა პოსტიდან, მაშინ შეიძლება საქმეთა სამართლო გაცხადება გააკეთა ასეთი, რომ ნიკა მელიას დაკავების საკითხი დროებით გადაიდო. როგორც კი ახალი პრემიერი დაინიშნა, მეორე დღესვე დააპატიმრეს ეს ადამიანი მთელი სპეცოპერაციით, სადაც გამოიყენეს ეს ძაკის რაღაც გაზი და ასე შემდეგ. თქვენ როგორც არასამთავრობო სექტორი, როგორ აფასებთ მის დაკავებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აზრი გამოითქვა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უცხო ქვეყნებიდანაც და რაღაცა საერთაშორისო დიპლომატიური. მაგ საუბარია ერთიან სისტემაზე. არა აქვს მნიშვნელობა, ეხლა სამწუხაროდ არა აქვს მნიშვნელობა. ხელისუფლების შტოს, რომელი წარმომადგენელია ან რომელი, ესე ვთქვათ, განყოფილებაა ესა თუ ის სისტემა, ხო? საუბრობდით ახლა სასამართლოზე, გარკვეულწილად საუბრობდით სამართალდამცავებზე და ეს ერთი სისტემის სხვადასხვა შტოა, რომელიც ასრულებს სამწუხაროდ იმას, რასაც ითხოვს ხელისუფლება, ხო? ამ ეტაპზე ნუ გახარიამ არ მოითხოვა და არ დაუჭირა მხარი დაუშვათ ამ სახით მელიას დაკავებას, შედეგად გადაიდო ოპერაცია, როგორც კი მოვიდა ახალი პრემიერი და თქვა, რომ პირიქით ის არის ვალდებული აღასრულო სასამართლოს გადაწყვეტილება და ამისთვის სრულ მხარდაჭერას უცხადებს შინაგან საქმეთა მინისტრს, ნუ დაახლოებით ორ დღეში, მე მგონი, ხო, თუ მეორე დღეს ეს ყველაფერი მოხდა. ისევ შერჩევით სამართალთან გვაქვს საქმე და ისევ ჩდება კითხვის ნიშნები. ახლა ნამდვილად არ მინდა რაღაცა მკვეთრი გამოთქმები გამოვიყენო, მაგრამ მე შემიძლია გაგახსენოთ რამოდენიმე საქმე, როდესაც ადამიანებმა სახელმწიფოს მოუგეს სასამართლოში ყველა დონეზე, ყველა ეტაპზე საქმეები, მაგრამ სახელმწიფომ არ აღასრულა სასამართლოს გადაწყვეტილებები. ზუსტად შემიძლია და სახელები და გვარები შემიძლია ჩამოგითვალო, ვინ მოიგო, რომ მე სამინისტროს მოუგეს, რომ, მაგრამ იმ შემთხვევაში ეს საქმეები დღემდე არ არის აღსრულებული და ამ ადამიანებს არ მიუღიათ ის შედეგი, რაც სასამართლოს გადაწყვეტილებას უნდა მოეტანა ამ ადამიანებისთვის. რატო ამ შემთხვევაში არ მოხდა სასამართლოს გადაწყვეტილების ესე მაღალ დონეზე დაყენება და აბსოლუტურად მთელი სახელმწიფო მექანიზმის ჩართვა, რომ სახელმწიფო სასამართლოს გადაწყვეტილება აღსრულებულიყო? ახლა ამას მარტო მე არ ვსაუბრობ, ახლა მე შეიძლება ერთი და ორი მაგალითი მოგიტანოთ, მაგრამ არიან ძალიან ბევრი საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რომლებსაც უამრავი ესეთი მაგალითის მოტანა შეუძლიათ.
და ეს ყველაფერი ესე ვთქვათ არიმალება, არ ვართ ახლა იმ საუკუნეში, რომ რაღაცა ქვეყნის შიგნით ხდებოდეს და იხარშებოდეს ეს მიმდინარე პროცესები. ესენი ამაზე ყველაფერზე იცის ძალიან კარგად, ძალიან ბევრმა უფლებადამცველმა, როგორც საქართველოში, ასევე ქვეყნის გარეთ, იციან საერთაშორისო ორგანიზაციებმა, რამოდენიმეჯერ, რამდენადაც ვიცი, მიმართლეს ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლოს, ეგრეთ წოდებული სტრასბურგის სასამართლოს, ასე რომ აი ეს ყველაფერი, როდესაც ჯამდება, ხო, არ ხდება ფრაგმენტულად რაღაცის გარკვევა და რაღაცაზე დასკვნის გამოტანა. ეს ყველაფერი, როდესაც ჯამდება და ამას აჯამებენ საერთაშორისო ორგანიზაციები, ჩვენი მეგობარი ქვეყნების ელჩები, არ ვიცი, საერთაშორისო ჩვენი პარტნიორები საერთაშორისო არენაზე, ნუ არანაირად არ იძლევა დამშვიდების საბაბს და ნუ სამწუხაროდ ჩანს აქ ნიშნები იმისა, რომ დაუშვათ სასამართლო მიკერძოებულია, გარკვეულ შემთხვევებში შესაძლოა იკვეთებოდეს პოლიტიკური ანგარიშწორების ნიშნების და ესეს შემდეგ. აი ამ ფონზე მე უკვე ძალიან რთულია ხოლმე ახმა არა მოიღო და გაჩუმდე იმაზე, რაც ხდება ქვეყანაში და ფიქრობ, რომ იმისათვის, რომ ეს ყველაფერი დალაგდეს და დაწყნარდეს ახლა და ნუ რისი შანსიც ამ ხელისუფლებას ჰქონდა, გახსოვთ კარგად, ხო, სასამართლო რეფორმის პირველი ტალღა, მეორე ტალღა, მესამე, ნუ ეს რეფორმები უნდა ჩატარებულიყო რეალურად და რეალურად ჩვენი ქვეყნისათვის, ესე ვთქვათ, პანაცეა არის ის, რომ თუნდაც ერთი სახელისუფლებო შტო, სასამართლო იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი, იყოს თავის გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი პირველ რიგში ხელისუფლებისაგან და თავისუფალი ყველანაირი ზეწოლისგან, იყოს თავისუფალი და თავისუფალი სასამართლოს პირობებში გაცილებით უკეთესი მდგომარეობა ექნებოდა დამიჯერეთ აბსოლუტურად ნებისმიერ ხელისუფლებას, ხო, ეხლა ესე ვთქვათ, 3-4 მთავრობა გამოიცვალა ქვეყანამ, ნუ ზუიად გამსახურდია, საკმაოდ მოკლე პერიოდი მოუწია დამოუკიდებლობის პერიოდში და ყველა მთავრობის სერიოზული პრობლემა იყო სასამართლო სისტემა. და მანამ არ გაიზრდება ნდობა სასამართლო სისტემის მიმართ, იქნება აბსოლუტურად ოდის პრობლემური, ალბათ ასე საკითხი. იმიტომ რომ ვინ უნდა იყოს ის დამოუკიდებელი არბიტრი, რომელიც არა აქვს მნიშვნელობა რომელიმე მხარეს ეტყვის, რომ შენ არ ხარ მართალი ამ საკითხში და ამ შემთხვევაში დაუშვათ შენ არ უნდა გამოხატავდეს ზედმეტ პრეტენზიებს, ხო? ფაქტიურად არ არსებობს ესეთი არბიტრი, ყველას უჩნდება, არა აქვს მნიშვნელობა ვინ როდის იყო ხელისუფლებაში, ხელისუფლების გარეთ მყოფ ადამიანებს ყოველთვის აქვს შეგრძნება, რომ სასამართლო ხელისუფლების მიმართ არის მიკერძოებული. კი ბატონო, ყველაფერი რაც ხდება ქვეყანაში, ასე თუ ისე აისახება ხოლმე, აისახება ადამიანებს, ზემოდი მოვისმინოთ ხალხს როგორი აზრი აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ დააკავეს ნიკა მელია, შემდეგ უკვე დავბრუნდეთ სტუდიაში და განვაგრძოთ საუბარი. ჯერ ერთი უნდა დაეკავებინათ აქამდის, ამ მეორე მხარეს რა ვიღოთ, არა, ეს არჩევნების ხელმეორე ჩატარება ვითომ რა არის დიდი პრობლემა, რომ არ ატარებენ? მეტი არაფერი გინდათ, ისიც უნდა დაკავებულიყო და ეს არჩევნების უნდა ჩატარებულიყო. ნიკა მელია კი არ უნდა დაკავდეს, შვილო? უნდა დაკავდეს ის ხალხი, ვინც ჩვენ ასე გაგვამათხოვრა და ასე ვდგივართ აქ გაყინულები. ნიკამელიამ რა დააშავა, შვილო? მანეთი ფული არა აქვს მოპარული და ვინც ნიკამელიას დაჭერას უპირებს, ის ხაჯერ უნდა გასამართლებულიყო. არ ვიცი, ვერაფერს გეტყვით. პროცესზე რას მეტყვით ან შენობაში რა შევიდეთ? ვერაფერს. ძალიან კარგად გენაცვალე, ძალიან კარგად. იმიტომ რომ ასეთ საქციელი არ შეეფერება ნამდვილად. თუნდა რომ მოვიდეს სათავეში, უფრო სხვანაირად უნდა მოიქცეს. მაგენი გამამდაბრებენ მდგომარეობას, მე ვატყობ. ეგე არ უნდა დაეკავებიათ. არ უნდა გეეშვათ გაზი. არ უნდა შესულიყო. ვერ შევაფასებ მაგას. ძალიან ცუდია რომ დააკავეს, არ შეიძლება რომ დაეკავებინათ. არ იყოს საჭირო. მე თავისუფლად როგორც ოპოზიციონერი უნდა ემუშავა როგორც ხალხისთვის. რა ქნება, რა ქნება? დამნაშავე იყო და დაიჭირებ. ე მთავრობის გადასაწყვეტია და იმათ მიიღონ მაგის მონაწილეობა, რა ვიცი.
ბრუნდებით სტუდიაში, განვაგრძოთ საუბარი ძალისმიერ მეთოდებზე. მინდა გითხო, მაგია, როგორ დააკავეს ნიკა მელია და შემდეგ მეორე დღეს უკვე ყველა ამაზე, ნუ იმავე დღეს უბრალოდ ყველა ამაზე საუბრობდა. საჭირო იყო თუ არა ძალისმიერი მეთოდების გამოყენება, სპეციალური სპეცოპერაცია ამ ადამიანის, თქვა დასაკავებლად, მესმის რომ ის რაღაც არიხდი და გირაოს, ეურჩეოდა სასამართლოს გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ. Ну, დაიწყოთ იქიდან, რომ გირაოს არ გადახდა, მე მგონი 10000 ლარზე იყო საუბარი, 30 რამდენთაც ვიცი აქვს გადახდილი რაღაც ეტაპზე და ეხლა დამატებით 10000 ლარზე იყო საუბარი. როგორც მე ხედავ სიტუაციას, ეს 10000 ლარის არ გადახდა ფაქტიურად, ეს იყო პოლიტიკური პროტესტის აქტი და არა ნუ კონკრეტულად დაუშვათ რაღაც არამგონია ეხლა მელიას 10000 ლარის გადახდის პრობლემა ქონოდა. Ну ის ისე სამბუდა რომ პროტესტის ნიშნად არიხდიდა ამ თანხას, იმიტომ რომ ნუ ეს იყო გარკვეული პროტესტის გამოხატულება, ნუ გვინდა თუ არ გვინდა ეს ადამიანი არის პოლიტიკოსი და ნუ საკუთარი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე წავიდა ამ ნაბიჯზე, წავიდა ამ აქტზე. და აქედან გამომდინარე უბრალოდ ხელისუფლებაც გარკვეულწილად არა ძალისმიერი, არამედ პოლიტიკური მეთოდებით უნდა დაპირისპირებოდა ჩემის აზრით. ისე ვამბობ, არის უამრავ შემთხვევაში ჩამოგითვლით მე და ჩემი კოლეგებიც დაუშვათ, როდესაც სახელმწიფო თვითონ არ ახდენს ხოლმე სასამართლო გადაწყვეტილებების აღსრულებას და რატომღაც იქ არავის გვინახია ხო, რომ რაღაცა სამინისტროში მისული თუნდაც აღსრულების პოლიცია, თუნდაც სპეცრაზმი, რომელიც აიძულებს ამათული მუწყების ხელმძღვანელს, რომ აღასრულოს სასამართლოს გადაწყვეტილება და ამ შემთხვევაში დავინახეთ უამრავი პოლიციელი, რომელმაც ნუ იძულების წესით დააკავა კონკრეტული ადამიანი. მაგრამ სპეციალური მანქანით წაიყვანა და ასე შემდეგ. ეს პროცედურაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს არ იყოს სწორი, ეს იყოს გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან ძალის დემონსტრირება, რაც ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო გაცილებით უკეთესად გაკეთებული იყო გარკვეული. ო, არა, არა მშვიდად, არამედ პოლიტიკური მეთოდებით მოხდარიყო დაუშვათ თუნდაც სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება. ამ შემთხვევაში საერთო ჯამში ამ ძალისმიერი მეთოდების გამოყენებით მარტო ხელისუფლება არ დაზარალებულა და კონკრეტულად მელია არ დაუკავებიათ ხო, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ზარალდება, სახელმწიფოს იმიჯი ზარალდება და ამაზე არაერთი განცხადება გაკეთდა უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ელჩების მხრიდან და სხვადასხვა ქვეყნის, აი თქვენთან მოსვლამდე ვკითხულობდი, სხვადასხვა ქვეყნის საგარეო უწყების ხელმძღვანელები აკეთებენ ერთობლივ განცხადებას. ამასთან დაკავშირებით, არ ვიცი, მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ არ ღირს არაფრის გულისთვის ქვეყნის იმიჯი ამ დონეზე დაზარალება იყო. Ну фактиура დაანახა ამ შემთხვევაში პრემიერმა, რომ ხელისუფლებას ქვეყანას კი არა, ხელისუფლება შეწევს ძალა, რომ ესე ვთქვა, ძალა დაუპირისპიროს ოპოზიციის თუნდაც ამ პოლიტიკურ ნაბიჯებს და მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებსა, ოპოზიციონერებს. ხო, არა, უჩ პოლიტიკოსებს ნაკლებად უბრალოდ ეს იყო პოლიტიკური სვლა, ხო, არ გადახდა გირაოსი და როგორც დავინახეთ იქ რეალურად წინააღმდეგობაც არავის არ გაუწევია ფაქტიურად და მთელი სპეცოპერაცია ჩატარდა ხა წინააღმდეგობას ვერც გაუწევდნეს როს. არა, ნუ თეორიულად ხო შეიძლებოდა ვიღაცას თუნდაც არ ვიცი სკამი ესროლა პოლიციელისთვის დაუშვათ ან რაღაც, მე არ ვლაპარაკო უფრო ძიმე შემთხვევებზე, მაგრამ ეს ამის კადრებიც არ მინახავს, ანუ რაღაცა კარადების მიყუდება იყო კარებებზე ხო, მაგრამ რაღაცა წინააღმდეგობის გაწევა და პოლიციელების ზე გაწევა მსგავსი რამე არ მომხდარა, ნუ თუნდაც როცა 20 ივნის იყო შემთხვევები ხო, როდესაც რამოდენიმე პოლიციელი ჯგუფმა გაიტაცა და ნუ შემდეგ კი უკან დააბრუნა და არაფერი ესე ვთქვათ არ მომხდარა ისეთი, მაგრამ ნუ ფარების წარმევა იყო რაღაც, იქ უფრო ჩანდა წინააღმდეგობა ვინე მაგ, მაგრამ ამ შემთხვევაში ნუ საკმაოდ უხეში ძალის დემონსტრირება იყო, რამაც საერთო ჯამში ქვეყნის იმიჯი დააზიანა და იდეაში ის პროცესები, რაც დღესაც ხდება ქვეყანაში, ისევ ქვეყნის იმიჯს ურტყავს საერთო ჯამში და ისევ რიგითი მოქალაქეების ცხოვრებას ურტყავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ
შექმნილი ფონზე, პანდემიის ფონზე, როდესაც არ ვიცი, CNN-ზე ან BBC-ზე ელემენტარულად პოტენციური ინვესტორი შთავს და უყურებს ტელევიზორს და იქ ჩანს, რომ როგორ აკავებენ ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს, შემდეგ რა ხდება, ხო, რა მიტინგი მოყვა ამას, რაღაცა წინააღმდეგობის გაწევა მოყვა. Ну, ახლა რატომ უნდა მოგინდეს ესეთ ქვეყანაში რაიმეს გაკეთება, ინვესტიციის ჩადება და შექმნილ ფონზე, როდესაც COVID პანდემია მთელ ქვეყანაში და ამავე ფონზე თუ გავაგრძელებთ, რომ ჯერ ჩვენ ვაქცინაციას არ დაგვიწყია ძალიან ძალიან ბევრი ქვეყნისგან განსხვავებით, ელემენტარულად შენი ქვეყნის ინტერესი აბსოლუტურად უქრება იმ ადამიანს. არასტაბილური პარტნიორი ხდები. არასტაბილური პარტნიორი ხდები, ფეთქებასაში ქვეყანა ხდები, ისეც უამრავი პრობლემა გვაქვს ამის გარეშე და უდიდესი პრობლემა ოკუპაცია, უდიდესი პრობლემა ჩვენს ახლო სამეზობლოში მიმდინარე მოვლენები, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია გრძელდება და კიდევ და კიდევ უფრო გამწვავდება, განსაკუთრებით სომხეთში, და ნუ ფაქტიურად არანაირ ინტერესს აღარ წარმოადგენთ არავისთვის და არამარტო ინვესტორებისთვის, ნუ ეხლა არც ტურისტი აღფრთოვანდება, პოტენციური ტურისტი აი ამ შექმნილ სიტუაციაში, რომ თუნდაც 10 COVID ტესტი კონფუ COVID ვაქცინა კონდეს გაკეთებული ადამიანს, მაინც არ ჩამოვა საქართველოში, ფიქრებს რომ რაღა ამარეულობაში წავიდე და ნუ არ ვიცი, აი ამ შექმნილ სიტუაციაში საბოლოო ჯამში მაინც, ნუ კარგი ხელისუფლება, ესე ვთქვათ, მაინც ხელისუფლება და გარკვეულწილად თავისი პრივილეგიები აქვს, მიუხედავად ყველაფრისა, ოპოზიციურ პარტიებსაც აქვს გარკვეული პრივილეგიები, თუნდაც სახელმწიფო დაფინანსების სახით და ესე ვთქვათ გარანტირებული შემოსავლები და საერთო ჯამში ისევ რეგიტი მოქალაქეები ზარალდებიან, რომლებიც ელემენტარულად ვერ ახერხებენ ყოველდღიური საკვების და სარჩოს საყიდელი ფულის შოვნას და ფიქრობ, რომ არ უნდა მოხდებოდეს ესეთი ძალისმიერი ჩარევები და რაღაცა კვეთრი გადაწყვეტილებების მიღება, იმიტომ რომ აბსოლუტურად სუყველა დაწყებული ნარუცი წინა საარჩევნო პერიოდიდან ყველა ჩვენი კეთილი მსურველი და პარტნიორი გვირჩევს, რომ დასხდნენ პარტიები, დაილაპარაკონ, მოილაპარაკონ. ეს არის რეალურად გადაწყვეტის გზა, ამ პრობლემის მოგვარების გზა, იმიტომ რომ ყველა, როგორც თქვენ თქვით, საერთაშორისო ეს ქვეყნები, რომლებიც ჩვენი, რა ვიცი, პარტნიორები არიან, საერთაშორისო პარტნიორები გვირჩევენ, რომ დასხედით ორივე მხარე და ისაუბრეთ, არ დარღვეთ 2020 წლის 8 მარტის რაღაცა შეთანხმება. ორივე მხარე ამბობს, რომ უნდა დავჭდეთ და ვისაუბროთ, მაგრამ რეალურად შედეგი არჩას არავინ არ ზის და არ საუბრობს ამაზე. ხო, ნუ ეს ისე ჩვენი პოლიტიკური სპექტრის სისუსტია და წინ დაუხედაობა, იმიტომ რომ ერთი მხარე ფიქრობს, რომ როგორც ერთი, ასევე მეორე მხარე და ძალიან კარგად ერთვება ამ პაზლში სასამართლო, რომელსაც ვერ გამოაქვს ისეთი გადაწყვეტილება, ხო? ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებაში უკვე კითხვის ნიშნები ჩდება და ეს აძლევს საბუჯეტს ოპოზიციას, რომ ისაუბროს, რომ აი დაუშვათ არ ხდება, ზეწოლა ხდება ოპოზიციაზე, დაუშვათ იქ არჩევნების პრობლემა, იქ იმის პრობლემა, აქ ამის პრობლემა. ერთი მხრივ ხელისუფლება ფიქრობს, რომ არის საკმაოდ მყარად, აქვს რესურსი, როგორც ადამიანური, ასევე ფინანსური, აკონტროლებს ძალოვან სისტემებს და ამიტომ არავის საუბრის გაგონება არ სურს. მეორე მხარეს არის ოპოზიცია, რომელიც დარწმუნებულია და რა ვიცი, ძალიან დიდი ყოველთვის, მარტო ამ შემთხვევაში არა, აბსოლუტურად ყოველთვის, რაც კი თავი მახსოვს, ყველა ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ დაახლოებით ერთ კვირაში და 10 დღეში ხელისუფლება წავა და ის ჩაანაცვლებს ხელისუფლებას, მუდმივად ესეთი განცხადებები ისმის და აი ამ კონფრონტაციის ფონზე ქვეყანა ვერ ვითარდება, ქვეყანა ვერ მიდის წინ და მუდმივად ერთ და იგივე წრეზე გვიწევს ტრიალი. ცუდია, უბრალოდ ცუდია, რა ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს ისევ მოქმედებს ქვეყნის განვითარებაზე და თუ არა დიალოგი, რასაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გირჩევენ, მაშინ რა? აი მაშინ რა?
ხო, არსებობს ორი გზა. ერთი არის წავე დაპირისპირება და ხშირ შემთხვევაში ძალის გამოყენებითაც და არის მეორე დიალოგი, ხო? Ну, მესამე გზა არ არსებობს ახლა და არც მოუგონიათ მესამე გზა ჯერჯერობით ადამიანებს და თუ ვინმე ვიცის რა არის ეს მესამე გზა, რომელთაც ორივე მხარე კი არა, ამ შემთხვევაში მოსახლეობა დარჩება კმაყოფილი, კი ბატონო შემოგთავაზონ და მიყვნენ მაშინ ამ მესამე გზას, მაგრამ რეალურად დიალოგს ალტერნატივა არ აქვს, ნებისმიერ შემთხვევაში ხდება ხოლმე დიალოგი, ომის დროსაც კი მიმდინარეობს ხოლმე დაპირისპირებულ მხარეებს შორის ეს დიალოგი და ნუ ყველა ომიც დიალოგი თავდება საბოლოო ჯამში, როგორც არ უნდა იყოს. ამიტომ არ ვიცი, აბსოლუტურად ყველას მოვალეობაა ქვეყანაზე იფიქროს, მოსახლეობაზე იფიქროს, როგორც ოპოზიციის ასევე ხელისუფლების დასხნენ, დაილაპარაკონ და მოძებნონ ის იდეალური გამოსავალი და ის ოქროშუალედი, რომელიც ამ ქვეყანას ცოტათი წინ მაინც აწევს და ერთ და იგივე წრეზე ტრიალისგან როგორმე გამოგიყვანს. კი ბატონო, და ბოლოს რა შევაჯამოთ, პასუხისმგებლობა ვინ უნდა აიღოს თავზე, იმიტომ რომ ისმის რაღაცა საუბრები, რომ პასუხისმგებლობა ეკისრება თქვათ მთავრობას, პასუხისმგებლობა ეკისრება ოპოზიციას იმაში, რომ ახლა ასეთი მდგომარეობაა ქვეყანაში. არა, აბსოლუტურად ამ შემთხვევაში ნუ ყველას თავისი წილი პასუხისმგებლობა აქვს, მაგრამ რეალურად პასუხისმგებელი არის ხელისუფლება, იმიტომაც არის ის ხელისუფლება, რომ აბსოლუტურად ყველაფერზეა პასუხისმგებელი, რაც ქვეყანაში ხდება, რაც ხდება ოპოზიციაში, რაც ხდება ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ზუსტად მაგიტომ არის ის ხელისუფლება, რომ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას და ამაში დაუშვათ და რაღაცა 2 და 3 სტანდარტი არ არსებობს რა, ეს არის დემოკრატიული ქვეყნის სტანდარტი. Ეს არის სტანდარტი, რომელთაც ხელმძღვანელობს აბსოლუტურად, ხო, როგორც ჩვენი ევროპელი, ისევე ამერიკელი პარტნიორები და ის, რომ დაუშვათ ვიღაცამ ვიღაცას გადააბრალოს და რაღაცა პასუხისმგებლობები დააკისროს, არ არის სწორი, იმიტომ რომ კარგზეც და ცუდზეც რაც ხდება ქვეყანაში, პასუხისმგებელია იმ წუთში მოქმედი ხელისუფლება. ძალიან დიდი მადლობა კია მოგწონებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენს სვანელს და მაყურებელს დავამშვიდობები. გეტყვით, რომ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გიორგი ანტყულაძე. მადლობა მოსმენისთვის და ორევისთვის. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.